გამარჯობათ მეგობრებო, აირგანელებო, პნევმატიკის მსროლელებო. გამოვედით ალაზნისპირას მე და შალვა მილაშვილი P15-ის და P35-ის გასატესტად. და კიდე უნდა ვთქვათ, რომ ესენი ჩვენ რა თქმა უნდა ხარხნულები არა გვაქვს. იმიტომ რომ როგორც ყველა აირგანელი ყველა ცდილობს, რომ გააუმჯობესოს, რაღაცა არ მოწონს, რაღაცა უკეთესად გააკეთოს და ასე შემდეგ რა. ამას შალვა უკეთესად აგიხსნით ყველაფერს. ჩვენ გვაქვს P15, P35 და ველოდებით აკოს აკაკი რუაძეს, რომელიც რაღაცა მანქანა მოდის. მოვიდა კიდეც თუ არ ვცდები. შეიძლება. არა, აკაკი არა. აკაკი არა. ასაგებია. P35X, ახალი მოდელი. P35X, რომელიც დასატესტია და ტესტებს გადის და მაგ ყველაფერს აკო უკეთ აგვიხსნის რა. გავტესტავთ რამოდენიმე სახეობის სლაგებს, სხვადასხვა წონებს, 0.87-დან გრამი და 300-მდე. გამარჯობათ, აი ახლა ტესტავთ P35-ს. სლაგებზე არის გაძლიერებული, ხარხნული რედუქტორი აქვს. დანარჩენი რა გაკეთდა და როგორ, ამას მე დამატებით ვიდეოში ავხსნით. 50 მეტრაზე არის დაყენებული სამიზნე და ვისვრი ახლა GSP-ს სლაგებს 0.87 გრამიანებს. წესით ვისვრი ამით მე გრამიან H&N-ებს 285-286 მეტრაწამით. და ამებს სავარაუდოდ გაისვრის სადღაც ესე 305-310 მეტრაწამით შეიძლება. ამას მე დავტესტავთ და ზუსტად გეტყვით. ვნახოთ. ვესვრი 5 ტყვიას. მოკლედ ახლა ტესტავთ H&N-ის გრამიანებს 16 გრეინიანებს 100 მეტრაზე. წესით როცა ისვრი GSP-ს და მე სხვა სლაგს რულა უნდა გაიწმინდოს და ესეთი რაღაცა, მაგრამ მაგის დრო არა გვაქვს. ნახოთ რა იქნება.
კაროჩი მოწონს რა ეს გრამიანები მაგრად. P15 GSP 087 13 და 53 გრეინია. ვისვრით პირდაპირ 100 მეტრზე, რადგან 50 მეტრზე აირგანელების თითქმის ყველა უკვე მოხდილი თოფი წერტილოვან მოხდრას აკეთებს, ამიტომ პირდაპირ 100 მეტრიან დისტანციაზე გავსინჯავ ამ სლაგებს. და ასევე კიდევ სამი სახის სლაგი მაქვს და იმათაც ვისვრი და როგორ შედეგს მოგცემს მაგის მიხედვით უკვე ირჩევა ზოგადად სლაგი. ყველა პნევმატურისთვის სხვადასხვა ტყვია, ასე ვთქვათ, მოსარგებად რა საჭირო. მაგრამ GSP 087 ხშირ შემთხვევაში თოფების 70% ისვრის. დავიწყოთ, ესე იგი მაქვს 305 მეტრი წამი. ეხლა ვისვრი H&M-ს გრამიანს, 16 გრეინიანს. ნახოთ რა სიზავს. საკმაოდ ცუდი შედეგია. ხო რა? ეხლა ვისვრი ჩვენი ძნის მოლდით დაბეჭდილ სლაგებს. ეგ რომელი არის? აკოს ენერგი. გრამი და 100-იანებია. ენერგიული სლაგები, ხო? Energy line. არ შემარცხინოს. შედარ შეარცხვილო კაცო. აბა თან გითხარი რა შვრება. ავი, შენ არცხვენ თუ შენ გარცხვენს? სტაბილურად. ფანტავს თუ? კარგია რა, ნორმალური. შვენიერი.
ამ წონის სლაგებისთვის აგი შედეგი. რამდენი იყო ეგ? ეს არის გრამი და 100-იანი. და მოდი ახლა ისე energy line-ი 2 გრამი და 300. კი ბატონო. ქვედაზე მოხდა. ქვედა 300-ზე. ამ გრამი და 300 ისრის 255-ით სადღაც 43 ჯოულია მიახლოებით 42 ჯოული რა. მაგას დავწერ უკვე ვიდეოში გამოჩნდება ყველაფერი. ძალიან მაგარია. ხო? კი. გრამი და 300 energy line-ი. მეოთხე გაიქცა. იცის ხოლმე არა უშავრა. მოკლედ. შევაჯამოთ დასრულები. აქაც გვაქვს მოტანილი და აქედან გამომდინარე უკვე გვეცოდინება რა და როგორ მიაქვს რა. დროიდან გამომდინარე კიდევ ვერ მოვასწარით 20 გრეინიანი H-ების დატესტვა. და ასევე 20 გრეინიანი სლაგების ზანების დატესტვა რა. მომავალში მაგასაც დავტესტავთ. მოკლედ P35-ით ნასროლებს აჩვენებთ. GSP 0.87 50 მეტრზე. აგარ გავზმო დაახლოებით 3 სანტიმეტრია. ჩემრულას არ მოწონს მაგით. ო, არ მოწონს GSP, ის3 H&N იდეალურად, იმიტომ რომ ვიცი შენი ტოპი და ვიცი როგორად აქვს. ფაქტია გერდევს. კიდევ ერთხელ დაამტკიცა იარაღმა. მაგრამ 50 მეტრზე მინდა გითხრა, რომ ცუდი შედეგი არ არის. კი ბატონო. იმიტომ რომ 100-ს მიახლოებით შედეგს მოგცემს. 5 ტყვია. რაც შეეხება H&N-ს, უკვე 100 მეტრაზე ვისროლეთ. H&N-ი ორი ჯგუფი. პირველი და მეორე. ერთი შედარებით შეკრულია, მეორე ოდნავ გაშლილი, მაგრამ 30 მმ-ს არც ერთი არ ცდება რა. აქედან გამომდინარე, შეიძლება იყიდო ტოპი და GSP ჩადო არ მოეწონოს. და თქვა რომ ან ლულა არ გამომადგა, ან ტოპი ვერ ისვრის, არ არის ეგრე რა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახეობის სლაგებია, როგორც ჩვენ ბაზარზე ძირითადად GSP შემოდის, შემოდიოდა ასე ვთქვათ. H&N-ი შემოვიდა, არის მაღაზიებში, შეგიძლიათ იყიდოთ. სხვა სლაგები, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით არ არის შემოსული. მაგრამ სხვადასხვა საიტებიდან გამოწერა შეგიძლიათ. რაც შეეხება თურქული წარმოების სლაგებს, წონაც არეულია და კალიბრიც არეულია, ამიტომ ფაქტიურად სროლას აზრი არ აქვს რა. ასევე გვაქვს აკოს სლაგები, იმედია
დაიწყებს წარმოებას ჩაშვებას. მე ყოველ შემთხვევაში ერთი სული მაქვს და ძალიან ველოდები, იმიტომ რომ ჩემი ტოპისთვის ზედ გამოჭრილია რა და იდეალურად ისვრის. ამ მანძილზე აღება აქვს სასწავლო. H&N-ის სლაგებს რაც შეეხება, შენ თავს ძალიან მაგრად მოეწონა შალვა. დანარჩენ არცეს. დანარჩენს თითქმის არცეთ, მაგრამ ბევრსაც არ დაუტესტია, იმიტომ რომ როგორც თქვი, ძირითადად სლაგზე აირგანელები ნადირობთ რა. ბიჭებიც არიან უკვე გვიერთდებიან, ნელ-ნელა ერკვევიან პნევმატიკაში. რა არის ზოგადად პნევმატური იარაღი. Slack challenge-ით ჩავატარეთ. დიდი მადლობა ორგანიზატორებს ამისთვის. რაც შეეხება იარაღებს, ყველა გაძლიერებული იარაღში გიორგი პერანიძის ხელი ურევია. ამიტომ ქარხნულ იარაღს ნუ მოთხოვთ, რომ 100 მეტრაზე, 150 მეტრაზე თქვენ შედეგი დაგიდოთ. ეს არის შეუძლებელი. ქარხანა დამამზადებელი უშვებს იარაღს 50 მეტრზე სასრულად. გარკვეული ჯგუფების ასე ვთქვათ, დადებით რა. ცუდად ვამბობ შეიძლება, მაგრამ იახლოებითი კარგი ჯგუფი 15 მმ ძალიან კარგია თან ჩინური იარაღისთვის რა. მაგრამ იქნება ეს შვედური იარაღი, გერმანული იარაღი თუ ამერიკული იარაღი, ჩარევა ყველას ჭირდება. იმიტომ რომ მაქსიმალური შედეგი რომ მიიღო იარაღით, უნდა ჩაერიო. პირველი ნასროლი GSP-ის 5 ტყვია. ერთი ტყვია გადამხტარი. 4 ზის დაახლოებით 12-13 მმ-ში რა. სადღაც 10 თეთრიანში. არა, უფრო ახლოს კიდე რა, 5 თეთრიანს დაფარავს ამას. ერთი გაქცეული. მეორე ვესროლი H&N-ი გრამიანი 16 გრეინიანი, რომელიც ძალიან დიდზე გაშალა რა. 60 მმ დიდია 100 მეტრისთვის. სანადირო შეიძლება არაფერი ისეთი, მაგრამ დიდია რა. 30 მმ გააკეთა GSP. ეს 30 მმ გაქცევიანად რა. ფლაიერი, ეგრეთ წოდებული ფლაიერის. გრამი და 100-იანი. Energy line-ი ჩვენი ძმა. აკოს მოლდით დაბეჭდილი სლაგი, რომელმაც 35 მმ გააკეთა 5 ტყვიაში 100 მეტრზე. ამ წონის ტყვიისთვის არის ძალიან მაგარი შედეგი. იმიტომ რომ მე მირჩევნია აი ამ ჯგუფს 87-ის ჯგუფს სანადიროთ. აი ეს ჯგუფი თუ სადღაც 5 მმ-ში განსხვავება, მაგრამ სტაბილურად აქვს გაშლილი რა 35 მმ-ში. აღების მხრივაც, სტაბილურობის მხრივაც ბალისტიკური კოეფიციენტი მეტი აქვს. ცუდამინდთან მიმართებაში, ქართან მიმართებაში ძიმე ტყვიას ზოგადად. აქედან გამომდინარე, ეს შედეგი ამას ბევრად მირჩევნია. რაც შეეხება გრამი და 300-იანი. 4 ცალი ტყვია გქონდა დარჩენილი და ვისროლეთ 4, ერთი ფლაიერი იყო, დაბლაწა იყო, 3 ტყვია მოხდა ძალიან მაგრად რა. ეს ხო არა ეს ფლაიერი დაბლა რო? ეს არის. აქ არის ფლაიერი. ეს მოხდა 3 ტყვია 25 მმ-ში. ანცე არ არის რა. ცუდი არ არის, ძალიან მაგარი შედეგია. ოღონდ დაბალი სიჩქარით არის ძალიან, ხო? დაბალი სიჩქარით არის, მაგრამ საკმარისი ჯოულები აქვს იმისთვის, რომ ქედანი აიღო. კი, რა თქმა უნდა, სანადიროთ იდეალურია. სანადიროს მხრივ იდეალურია რა. შეიძლება არ მოეწონოს მაღალი სიჩქარე, ან ჩემთან მოწონს დაბალი სიჩქარე რა. P15-ით მეტი სამოქაჩვა შეუძლებელია რა მაგ მხრივ. აქედან გამომდინარე, მე მაინც ყველაზე კმაყოფილი ვარ დაბეჭდილი სლაგებით რა. აკოს სლაგებით
ძალიან კარგი შედეგია რა. კი ბატონო. ეს ახლა აი ეს ტყვია არის ნასროლი 275-ით 275-ით დაახლოებით დავიანგარიშეთ და ჯოულებს გამოვიტანთ ეკრანზე. მაგრამ ძალიან მაგარი აღება აქვს რა. კი. ჰოლო პოინტიც გათვლილია იმაზე, რომ ძალიან მაგრად აიღოს ფრინველი. სლაგს ზოგადად არ მოეთხოვება წერტილოვანი შედეგი. იმიტომ რომ საანდიროთ არის გათვლილი და საანდირო ობიექტების გასაჩერებლად არის გათვლილი რა. აქედან გამომდინარე ეს შედეგი იდეალურია. რაც შეეხება ზოგადად სლაგს 50 მეტრაზე ისრიან სლაგს და უნდათ წერტილოვანი შედეგის მიღება. რაც არის ძალიან იშვიათობა რა. მაგალითად ყოფილა ისეთ შემთხვევა, რომ 50 მეტრზე გაუკეთებია თოფს წერტილოვანი შედეგი, მაგრამ 100 მეტრზე უკვე ფანტავდა. და ზოგადად სტაბილურობისთვის 50 მეტრზე თუ გაძლევს 25 მმ-ს, 30 მმ-ს, 100-ზეც მიახლოებულ შედეგს გაძლევს. იმიტომ რომ სტაბილურობა აქვს იდეალური სლაგს. სულ ეს მინდა დამეთქვა. რაც შეეხება 50 მეტრზე ნასროლებს, აირგანის ჯგუფში მიდევს, აირგანჯი. Facebook ჯგუფია, რომელზეც შეგიძლიათ შემოხვიდეთ, დაემატოთ, გაეცნოთ სიახლეებს და მრავალი ცოდნა შეიძინოთ პნევმატიკის მხრივ. მაგ ჯგუფში მიდევს 50 მეტრზე ნასროლი GSP 0.87 სლაგის შედეგები, რაღაც 14-15 მმ-ია. მაგრამ ნუ 50 მეტრზე ნებისმიერი სლაგი აჩერებს ქედანს, ქედნის არეალს არ ცდება რა, რომელიც გინდა იყოს ასე ვთქვათ. სხვა მხრივ თოფს რამდენადაც გააუმჯობესებ, იმდენად გასიამოვნებს რა. ამისთვის არიან პროფესიონალები, რომ დაგეხმარონ, რა ჭირდება თოფს, რისი გადიდება, რისი მომატება და ასე შემდეგ რა. რაც შეეხება ჩემ P15-ს, ჩემ იარაღში მიდევს ლეინის რედუქტორი, უსტაბილურესი რედუქტორია. ქარხნულ რედუქტორთან შედარებით პლენუმს მალე ავსებს. პლენუმი არის ეგრეთ წოდებული ზარედუქტორი, რომელიც ბალონში მონტაჟდება და ჰაერის წნევას გიგროვებს რა. ნუ ქარხნულია მიახლოებით ამ დონემდე რა. აი ეს კუბობაში რო ავიღოთ, რავი, ქარხნულია მიახლოებით 10 კუბიანი. და უკვე გაძლიერებას რო აკეთებ და პლენუმს დგავ 50 კუბამდე ადის რა ის ჰაერი. რომელიც უკვე გაძლევს სასურველ შედეგს რა. თუმცა ჭირდება კლაპნის გაჩარხვა, გადამშვების გადიდება და ასე შემდეგ რა იარაღზე. სხვა მხრივ, რავი, ამ იარაღთან დიდი მოგონებები მაქვს ქედანზე სანადიროდ. თუნდაც აქ ამ ტერიტორიაზე ეს გვერდზე ალაზანი ჩამოგდის. აქაც რავი ფრინველი უხვად არის ხოლმე, უბრალოდ ამინდებია, მზეებია და მაგის გამო უჭირს ასე ვთქვათ მოძრაობა. მე ამით დაგემშვიდობებით. ექსპრონტად გამოვედით მე და შალვა და პატარა რაღაც ვიდეო ჩავწერეთ. იქნება ვიდეოები ასევე პროფესიონალურად ჩაწერილი, ზუსტად ელექტროშტანგელით გაზომვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თავარია პნევმატიკის არსი ის არის, რომ სროლით ისიამოვნო. 100 მეტრი. მიდიაკო.
მოხდა.